ბრენდი, რომელიც კლასიკური სტილითა და მრავალფეროვანებით გამოირჩევა საზღვარ გარეთ გადის. კომპანია Marigold სულ ცოტა ხნის წინ სტუდიური ფოტოსესია ჰქონდა კატალოგისთვის, რომელიც საფრანგეთში გასაგზავნად მზადდება. ამჯერად კაბების ფირზე აღბეჭდვა მცხეთაში, სვეტი ცხოველთან გადაწყდა. Და თბილისის ზღვაზე და ეხლა გვაქვს უფრო ისტორიული ანუ გათანამედროვებული ქართული სამოსი გვაქვს და ჩოხებთან ერთად ამ ისტორიულ ადგილზე, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ეს კატალოგი უცხოელთან უფრო გაცვლილია უცხოელებისთვის და ნახონ ქართულ სილამაზესთან და ნიჭთან ერთად ის ქართული ისტორიული ადგილები. ჩვენ თანამშრომლობთ წამყვან სააგენტოებთან, Geo Models, Fashion Charm-ი. Არიან ახალი სახეები, ეს იყო ჩვენი კომპანიის იდეა. ეს გოგონები წელს გადავიდნენ ძირითად ჯგუფში, ეს იყო ჩვენი პირდაპირი მოთხოვნა, რომ ახალი სახეები ყოფილიყო. სამი ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებული, ეროვნულ მოტივებზე შექმნილი საქორწინო კაბა Geo Models-ის და Fashion Charm-ის მოდელებმა მოირგეს. კომფორტული, სერვისის კაი. Չեն կորցուში դու չայիցոմնի ამგავას. Ատամաց არა, ძალიან მომწონს, ძალიან ლამაზია. Და ჩავიცომ დიდი სიამოვნებით. ეხა ვიწყოთ გადაღებას, 1-3 საათი ალბათ კიდევ იქნებით. ხათაშორის არ არის ძიმე. ნამდვილად ძალიან ცხელა, მაგრამ კაბის ხათრით გავუძლებ. დიდებთან ერთად ფოტოსესიაში მონაწილეობა დიზაინერის პატარა შვილიშვილმა, ნიაკომ მიიღო, რომელიც ამჯერად კამერის წინ პარტნიორთან ერთად პოზირებდა. Չեն როგორ გძნობ თავს? ძალიან მსხელა. ძალიან მსხელა. ფოტოები უნდა გადამიღოთ. დაკამდე თუ გადაგიღია ესე ვინმესთან ერთად ფოტოები? კი. ახალი პარტნიორი როგორ მოგწონს? არ ვიცი. საქართველოში საქორწინო კაბების ფერად ძირითადად თეთრს ირჩევენ, თუმცა ბოლო დროს ხომ მოდაში ყველაფერი არასტანდარტულია. ამიტომ აქსესუარებით მორთულმა სვაროვსკის თვლებიანმა კაბებმა პარიზში მოწონება უნდა დაიმსახუროს. კატალოგი დამზადებისთანავე საფრანგეთში გაემგზავრება, თუმცა მანამდე მისი დათვალიერების საშუალება ჩვენც მოგვეცემა.